CEO of Georgian Railway. ჩვენთვის დიდი პატივია უმას ბიზნესოთ ათასწლეულის გამოწვევის ფონდს, სწორედ მათი დახმარებით შესაძლებელი გახდა ამ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის დახმარებით ჩვენს მიერ შეძენილი იქნა ის აღჭურვილობა, მატერიალური აღჭურვილობა, რომელიც მნიშვნელოვანია დუალური სასწავლო პროგრამის განსახორციელებლად. საქართველოს რკინიგზის მხარდაჭერით ჩვენ გამიზნული გვაქვს განახორციელოთ დუალური პროგრამის სწავლება, რაც გულისხმობს, რომ სტუდენტ შესაძლებლობა ექნება სასწავლებლის წარმატებით დასრულების შემდეგ დასახლებას. This is a radio for me. It's wonderful to be here. This is a $4 million project, but it's been a partnership. A partnership between MCC, the United States, and the government of Georgia, and the Railway Corporation. It's really very special to see the training that has gone on here, to see the simulator, to know that there's going to be a different kind of training here where you'll be able to reach the younger people and actually elevate them to become even better and even grow more in terms of their knowledge of the railway.